Oba to nebo, dava to nebo. Nika Harabice! Ogesalme bat Nika Harabicis show. Odiri shmodiri da jandabat kuen. Chueni gaurkvelob ar gveqopoda tkeni avdaudo ruar dagematebiat kide. Rogorc icit chamovida euto odiris daskna, romelits iseti gaurkvelia rom khelisuflebamas da opozitsiamas satavisot axsnes. Opozitsiis azrit Odiris daskna amtkitsebs rom archevnebis germanuli modeli ar ecinaagdegeba sakartvelos konstitutsias, kholo otsneba ambobs rom daskvis mikhedvit ecinaagdegeba. Moklet am ekhimebis da odiris kaligrafia kho shechaba twini. Ra gaurkoveli khelitses atetro takosa kal mertvat. Me mgoni rato ver gaerkunen itsit. Marto ez daskuna ki ara iseti gaurkveli ro ver gaigeb germanuli modeli ecina agmdegeba tu ara sakartvelos konstitutsias titon amati dazerili konstitutsias iseti gaurkvelia ro ver gaigeb ecina agmdegeba germanul modelts tu ar ecina agmdegeba Irakli Kobakhidzem ganatskhada opozitsia sheshalav euto odis saertot aravin ekitkheba aseti temebis gadatskvetaso ანუ ოპოზიციამ წერილი ი გააგზავნა, სადაც არ უნდა გააგზავნა. რა მოხდა მე? ეგრე თქვენც რამდენჯერ შეხშდიათ? მაგალითად, გახარია გააგზავნეთ იქ, სადაც არ უნდა გაგეგზავნათ. ანაკლის პორტი გააგზავნეთ იქ, სადაც არ უნდა გაგეგზავნათ. და საქართველოს აგზავნით იქ, სადაც არ უნდა აგზავნიდეთ. აა, ხო მაგას უნდა აგზავნოთ. დოდიშ. ოპახიძემ ისიც კითხვა ოპოზიციის მიერ წარმოდგენილი საარჩევნო მოდელი გერმანული კი არა უფრო ავღანური მოდელიაო. მე რე იყოს ავღანური რაზდავეძებ გერმანიას მაინც ვერ ვეწევი და იქნება ჯერ ავღანეს მაინც დავეწიო და მე რე ვიფიქროთ გერმანიას. ოპოზიციამ საპროტესტო აქცია გამართა პარლამენტთან და ქართული ოცნების დეპუტატები სირცხვილის კორიდორში გაატარა. აჰა კიდე იტყვე რატო ვქავსო ოცნების პარლამენტში სპორტსმენები. როგორ რატო ვქავთ? დეპუტატმა ჯერ აქციას უნდა შემოურბინოს, მერე სირცხვილის კორიდორს გადაახტეს, მერე იჭიდა ოსკარებთან და ბზრიალით შეფრინდეს პარლამენტში. ან სპორტსმენი თუ მოაყერხებს, შენი იურისტი და ეკონომისტი დეპუტატი ვიზრად. ამ აქციაზე გიგა ბოკერია ივანიშვილს დაემუქრა. ბიძინა ან კარგად წავაო ან ცუდად წავაო და ან ძალიან ცუდად წავაო. ჯერჯერობით ცუდად მიდისო. ებიჯო ხო მიდის და რაზდაეძებ როგორ მიდის? რა შეუჭდი მაგას? ისე ვატყობ გადააფიქრებიებ შენ მაგას წასყალს და ვერ გადამირჩები იცო. ესე იგი, ამათი აზრით ივანიშვილი უეჭველი მიდის. ჩათვალე ასულია უკვე. სად არის? არ არის. ახლა მთავარია ცუდად წავა თუ კარგად. ანუ თუ კარგად წავიდა, მაშინ წაიღებს თავის მილიარდებს და იცხოვრებს ტკბილად და ბედნიერად. ხოლო თუ არა, მაშინ მას ოპოზიცია აიძულებს წავიდეს, წაიღოს თავისი მილიარდები და იცხოვროს სადღაც ტკბილად და ბედნიერად. ირაკლი კობახიძემ ოპოზიციის აქცია ირონიულად შეაფასა. ეგ 60 კაცი თუ არ შეწყვეტს პარლამენტთან ყვირილს, მაშინ მომავალ არჩევნებზე 60%-ს ავიღებთო. ებიჯო 1-15-20 კაცი გამოაკელით მაგ აქციას, თორემ მოვიდნენ საკონსტიტუციო უმრავლესობით, ხო ხედა? ობაღიძემ დაიტრაბახა კიდეც, ყოველი მეორე ამომრჩეველი ჩვენ გვაძლევს ხმასო. მართლა ნამეტანი ხო არ ბაქიბუქოთ ბატონო ირაკლი? როიძახით ყოველი მეორე ხმას ჩვენ გვაძლევს. დავიჯერო, მე მარტო ყოველი პირველი ამომრჩეველი ვხდება? ობახიძის მოძახილს მდინარაძემაც მისცა ბანი, თუ რომელიმე სოფელში დაინახავე რომ დაპირებები შესრულდა, იქ ახალ დაპირებებსაც დაიჯერებენ. ოქროს სიტყვებია.
ახლა მთავარია ისეთი სოფელი იპოვოთ, სადაც დაპირებები შესრულდა. ოღონდ იცოდე საქართველოს ფარგლებს არ უნდა. ეს აქეთ დავით მათიკაშვილმა აგვიხილა ბედნიერი თვალები. ახლაც კი, როცა აქ საუბრობთ, პარალელურად ხდება ქალაქების მშენებლობა და აღშენებაო. და ეს ყველაფერი ივანიშვილის თვალებია. კაი კაცო, ასე თუ შენდება ქვეყანა, ხმაური რატო არ მესმის? ა ეთყობა მაყუჩიერი ჩაქუჩები და ვიბროზე გადაყვალი ტრაქტორებით მუშაობ. ხარ ვარ შეაწუხო და დაუფთხოს უდროებ. ქალაქების აღშენება მიდის ბიზნეს ფულითო. ბატონო ბიზნა, მე მგონი ესენი ფულს ქცანცლავენ, ქალაქებს ღვაშენებო. როზე მიხედეთ მაგარ თორემ აღშენება და აღყვავება კი არა დაღგვექცა ქვეყანა თავზე დაღგვექცა თუ დაღგვექცა თუ დაღგვექცა ები მოგვთა ეგი მოგვთა მიაქციო პირო მოგვთა თუმცა ქვეყანა რომ მართლაც შენდება ამას ლაგოდეხის მერის ფოტოც ადასტურებს მართალია მან გზის დაგების სამუშაოებს ფიზიკურად ვერ ჩაუსწრო მაგრამ იყობნა ფოტოშოპის დახმარებით მაინც მოახერხა. ნახოთ ეს ფოტო. ატეხეს ერთი ამბავი. ასე როგორ შეიძლებაო? ეს ფოტოშოპიაო? მერის სახლებზე დიდი ჩანსო? რა გიკვირთ ხალხო? ბოლოს და ბოლოს კაცი ლაგოდეხის მერია. დიდი და. აბა ისე რით ვერ გაიგეთ თქვენდალოცილებო? ჩვენ ეფექტური მთავრობა გვჭირდება, სპეცეფექტური გია. გვეშველა ხალხო, ჩვენც გვეშველა და სამართალსაც ამ ქვეყანაში. მალე გენერალურ პროკურატურას ახალი კადრი ირაკლი შოთაძე ჩაიბარე. არა ირაკლი შოთაძე ბატონო ბიძინა. მესმის რომ სამართალი მსხვერპლში ეწირვას მოითხოვს, მაგრამ ერთი სხვის ზურგში შეწირვა რა უბედურება რა. ირაკლი შოთაძის მთავარ პროკურორად დასანიშნად, კასტინგიც კი ჩატარდა და საუკეთესო 4-ეულში შოთაძეს მოხდა. მე მგონი ყველაზე სუსტი შოთაძე იყო, იმიტომ რომ 4 კაცი კი გავიდა, მაგრამ რატომღაც ყველა მარტო შოთაძეს ულოცავდა. ეთქობა არელოდდნენ მისგან ასეთ შედეგს. ამ 4 კანდიდატის ფინალში გასვლა ვის უნდა 20000-ის თამაშს მაგონებს? 4 სავარაუდო პასუხი რო წერია და მარტო შოთაძე როა სწორი. შესარჩევ ტურზე ირაკლი შოთაძემ შესავალი სიტყვა ასე დაიწყო: პროკურატურა ლათინური სიტყვაა და ზრუნვას, მართვას და აღკვეთას ნიშნავს. ყედავთ ბატონო ირაკლი, როგორ პროკურატურასავით გეპყრობათ ბიზინა? ჯერი ზრუნა, მერე გმართათ და მერე აღკვეთათ. ვენ კიდე გაგიმართლა, თორემ აგერ ყირიკაშვილი საერთოდ აღკვეცი. გასაუბრების დროს შოთაძეს ისიც წამოცდა, რომ ივანიშვილის და მამუკა ხაზარაძის სკანდალურ შეხვედრას ესწრებოდა. და ეს იქვე გამოასწორა, შემთხვევით მოვხვდი ამ შეხვედრაზეო. ეგ როგორო? როგორ და რა ვიცოდი, მაინც და მაინც თუ იმ კოსტუმს შეიცვალდა, ბატონი ბიძინა, რომლის ჯიბეშიც მე უზივარო. სკანდალური განცხადება გააკეთა ოცნების დეპუტატმა რევა ზარველაძემ. საქართველოში ბავშვები არ შიმშილობენ და თუ ვინმე შიმშილობს, ესე იგი ოპოზიცია მაშიმშილა. აბა რა. ამდილით ნახე 4-5 წლის ბავშვი. იმას ნაცების დროინდელი 9 წლიანი ნახიმშილარი ეტყობოდა? თვითონ რევა ზარველაძე დაუთვლიდა ნეკნებს. ზარველაძეს კი გამეცი საკადრისი პასუხი აგებ. მაგრამ თქვენ ხო იცით ბავშვებო რომ მე სიმართლე მიყვარს? მართლა რა საქციელია ეს? 4 წლის ბავშვი რო ხარ შე ოჯახა შენებული. გააზრიე ბატარა, ეგ დაგუნები და ირჩინე თავი. მე ასმიჯერები ხარ თავრევა. ნუ мама мама. შევეშვათ ნეგატივს და გადავიდეთ პოზიტიურ ამბებზე. საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელმა დავით საგანელიძემ 2019 წელს 227000 ლარი გამოიმუშა. ოი საგაცო,
ერთ წელიწადში თუ 227000 ლარი აიღო, თვეში აუღია 19750 ლარი, დღეში 660 ლარი, საათში 27 და წუთში 45 თეთრი და სანამ ახლა ამხურობას ვამბობდი, კაი ლარი და 20 კი იტკიცები და ჯიბეში. სოფლიოში მძვინვარე კორონავირუსთან დაკავშირებით ოცნების რარიტეტმა დეპუტატმა ნუკრი ქანთარიამ უცნაურად შეაქო ჯანდაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე. დიდი მადლობა ქალბატონო ეკა, რომ დგახართ ქვეყნის სადარაჯოზე და არ უშვებთ კორონავირუსს. აბა, თქვენ არ იცით ორი. ეკა, ისეთი მაგარია, ჩვენ კონცერტებზე ფილარმონიის კარებში ვაყენებდით, ერთი უბილეთო მაყურებელი ვერ შეეპარებოდა დარბაზში. ვირუსის თემაზე საინტერესო განცხადება გააკეთა ექს-პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა. კორონავირუსი კი არა, 7 წელია კოცვირუს უმკლავდებითო, მაგრამ მალე ჩამოვა უკრაინიდან კოცვირუსის ვაქცინაო. ე დავთ როგორ უნდა ჩამოს, თვითონავით გემი და მატარებლით როგორ შევაქცინა, ახლა ამპულით მოდი. კი შეიძლება ბატონო მიშა, მართლაც რომ ჩამოხვიდეთ ვაქცინის სახით, მაგრამ ფრთხილად იყავით. აქ ინსტრუქცია არ მიგაკრან, შეინახეთ ბნელ გრილ და მიუძნობელ ადგილას. არა უყარე ვერე კაკალი. სხვათა შორის თავიდან ოცნებაც თქვენი საწინააღმდეგო ვაქცინის სახით მოვიდა. ახლა თქვენ ამბობთ, მე ვარ მაგათი ვაქცინაო. ე გავიგე, მაგრამ ჩვენ ნავქნათ, ჩვენ ამ სასტელმა ბაჯიებმა სულ ჭირს რაღაცა ვირუსი. და ჩვენი მონოლოგის ბოლოს ერთი ტრაგიკომიკური ამბავი უნდა გითხრათ. ბიძინა ივანიშვილს საკუთარ ნაკრძალში მგელმა ირემი შეუჭამა. პრინციპში ჯანდაბას. ბიძინას ხელში მგელმა მაინც თუ შეჭამა რამე? მალადეც მაგას. ისე ისია თურმე ბიძინა გაბრაზებული, რომ არა გამორიცხული მომავალ ჩართვაში სააკაშვილთან ერთად კიევიდან მგელი წმუოდეს. მონადირეებმა თურმე მალევე დაიჭირეს ეს მგელი, გაუჭრეს მუცელი და ამოიყვანეს ირემი და სოსო ჯაჯვლიანი. არც ეგ გამოჩენილა, გაიხადია და მოკლედ ხალხი დაბნეულია, ვეღარ გაიგო ბიძინას ირემი შეჭამა ჩვენმა მგელმა თუ ჩვენი ირემი შეჭამა ბიძინას მგელმა. ისე რა მნიშვნელობა აქვს? ამ ქვეყანაში ტყეც, ირემიც, მგელიც და ჩვენც ბიზნესი ვართ უყველა და რას ნერვიულობ? მგელი ხან ირემს შეჭამს და ხან ჩვენ შემჭამს. აბა მგელი, ვისი მგელი? ჩვენ შოუს მუსიკალურად აფორმებს ჯგუფი ფრენსაიდი, დემოკრატიული ჯგუფი ყველა თავთავის ხელმძღვანელობით.